დაავადება და კონტროლის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით შეხვედრა დღეს ქუთაისში არსებულ საჯარო სკოლების წარმომადგენლებთან გაიმართა. საუბარი გრიპის ვირუსის მხრივ სასწავლო დაწესებულებებში არსებულ მდგომარეობაში ეხო და აღინიშნა, რომ ქალაქში პანიკის საფუძველი არ არსებობს. იმ შემთხვევაში კი თუ სკოლაში მოსწავლეთა დასწრება 20%-ით მოიკლებს სკოლას, შეუძლიათ სწავლის პროცესი სამი დღით შეაჩეროს. დღეისათვის საყრდენ ბაზებიდან მონაცემებით, დღევანდელი ინფორმაციით შემიძლია მოგაკოცოთ, რომ საგანგაშო მდგომარეობა ქალაქში არ აგვაქვს, მიმართვიანობა ეს მატება არ აღინიშნება. მძიმე დაავადებულები, რომლებიც შესული არიან სტაციონარში დღეისათვის, მაგალითად გუშინთან შედარებით შემცირებული გვაქვს, წინა დღეს იყო 27 ადამიანი, დღეს აქვს უკვე 17. მართვადია ეს ყველაფერი პროცესი და ჩვენი სურვილი იყო, რომ აი ამ სამედიცინო პერსონალს საჯარო სკოლებში გააეკეთებინათ ის ღონისძიებები, გაეტარებინათ უფრო სწორად, რომლებიც ხელ შეუწყობდა, რომ არ მოხდეს გავრცელება გრიპის ვირუსის. თუმცა მაგზებმა მდგომარეობა სტაბილურია, საბედნიეროდ არ აქვს ჯერ არც ერთი გრიპის ვირუსი არ გამოვლენილა ჩვენთან. იყო 6 ავადმყოფი რესპირატორული დაავადებით, ჯერჯერობით, დანარჩენი ყველაფერი მდგომარეობა ნორმალურია. ლაზარეთში ავადმყოფები ამჟამად ყავს 2 ავადმყოფი. და იმედია, რომ ასე გაგრძელდება. შესაბამისად, ვახორციელებთ ღონისძიებას, პრევენციას ვაკეთებთ ინდივიდუალური ჰიგიენის საშუალებების გამოყენებით, სველი და დასუფთავებით, სველი წესით დასუფთავებით, გულისხმება საძილე კორპუსი, სასადილოც, სასწავლო კორპუსები.